ამ დროს დაგვიბარეს. მე და ანდრუსი წავედით ეხა ანდრემთვის, ანდრემ თმა უნდა შეიჭრას ზღვისთვის. ხო და თოკო ვერ დავითანხმი. აი ესე. ხო და ეხა მოკლედ მივდივართ სალონში. 12-დანო პირველამდე მოდითო. იქით გადაიყვანეს ეს ქალი ამათ ბიჭები ჩემები ვისთანაც დადიან აქ და იქით ეკლესიის კიდე იქით და ამიტომ მივდივართ, აბა ჩიფსი დაგვევალა. ჩემს სათამაშო გოგოს უნდაო თაინი ჩიფსიო და მე პატარა ჩიფსი მინდა. ასე. ჩავრიცხე უკვე ერთი დღის. ანუ ბინა გვაქვს. და მთავარია ეხლა ყველაფერი მოვასწრო და სხვა წლებში როგორც ვაკეთებდი ყველაფერს ბოლო დღისთვის რომ ვდებდი და მერე ხელს მოусვამდი, ჩავყრედი და უდიდეს სტრესით და ნერვიულობით მივდივარი, წელს ეგრე არ ვაპირებ, ვაცხადებ აგერ სახალხოდ და წელს ესე გავაკეთებ, რომ დავიწყებ ჩალაგებას, დაჟე იმას ვაპირებ, რომ ხილბოსნეულიც კი ვიყიდო და წავიღო ერთი-ორი დღისა თავიდან, რომ ამის სტრესია ამ ხელა გზაზე წასვლა ამდენი ხალხის და იქ რომ მივალ საჭმელი მაინც მქონდეს თავიდან. აი ასე. ვედევთ სალონს. სადღაც აქეთ უნდა იყოს ეკლესიას უნდა გაცდეო. აქეთ ხარ, აი იქეთ არის რაღაცა სალონი. არა, იქ თქვა აქეთ არისო. აბა. და შუშის ისინი აქ, ის ხო არ არის? შუშის ისინი აქ, რა ქვია. აა, შეიძლება იწინ არის. ახალ აშენებული კორპუსია, მაღალი, ხო, ეგ იქნება. ეგ იქნება. კი ბატონო. მივაღწიეთ როგორც იქნა იქ სალონამდე. ოკეი. ეხლა სახლისაკენ ფერი ფერი. მოკლედ ხალხო რა ვიყიდეთ? კვერცხი აღარ გვქონდა. კვერცხი ჩემი ასობისა. მას მერე რაც კალორიებს ვიწვი, კვერცხი დავაფასე სასწაულად. პური მეორე გზად ყიდულობ ნაძის ნაგოლავები იყო და სალამისთან შევნიშნე და დავაბრუნე უკან. ყავა აღარ მქონდა და გული მიმდიოდა და მართალია ეს ყავა არ მიყვარს და მეორე მიყვარს, მაგრამ მეორე არ იყო და ეს იყო აქციაში, ამიტომ ეს ვიყიდე. ვა, რა ფინა. გადი. დაბლოკირვა კაცო. ეს მე დაევას. ეს შენ მეორე უნდა გენახა. ეს ჭამო? აი, ეხლა გადი აქ ხო, არ იყო პური? სხვა იყო, აი ესე ტალახიანი ეტყობა ძირს დაუვარდათ და ვიღაცამ აკენწლა და სულ ტალახიანი იყო. აი, ანუ ჭამად ეს გახსნილი? არ არის გახსნილი, ეგეთი იყო ყველა. ტვიქსები აქციაში. სხვა პური არ იყო გვარი. არა, ის იყო ერთი ცალი ეგდო და როგორც ქვა ისეთი იყო. ეს ანდრია მიიღო. მე არ მინდა. პიკნიკი. ეს აქციაში იყო, ამას ზღვაზე ვუჭამდი ჩაშან. ვიხსენებ ზღვებს, რა ლა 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 ლა. ჭამის მერე დასვენება. მერე ჭუჭყის გარეცხვა და მერე გაკეთება. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, გადავწყვიტე, რომ მოვაწესრიგო აქაურობა ზღვაზე წასვლამდე და ისე დავტოვო. მუდამ ჩემს კარადებში არის ქაოსი, იმიტომ რომ დავალაგებ ძალიან მალე ერთ ნივთს გამოვიღებ და ყველაფერი თავდაყირაა და ეხლა უკვე კაი ხნის დასალაგებელია ჩემიც, ბავშვისაც, აი ეს კომოდის თავიც და მოკლედ ყველაფერი. აქ ჩემ გოგოებს ჩაუწერე ხმოვანი შეტყობინება და წავიდა, დავიწყე გადარჩევა. ზოგი ტანსაცმელი არის, რომ გასარეცხია, ზოგი არის, რომ უკვე აღარ არის გამოსადეგი, აი ეს მაგალითად ძალიან კაია ახლა საღამოებში რომ ბავშვს შემოაცვა თუ სიგრილე და რამე იქნება, ამიტომ აქეთ გადმოვდე, შარვლები ერთად დავკეცე და დავალაგე ეს იკას ზედა ცალკე,. ეს შარვალი გასარეცხია და გადავდე. ყველაფერი უნდა გავრეცხო, აბსოლუტურად რაც კი გასარეცხი გვაქვს. იმიტომ რომ მინდა რომ აბსოლუტურად ყველაფერი წავიღო სუფთა. თუმცა მინდა რომ წავიღო ცოტა ნივთები, ანუ არ ვიცი, ყოველ წელს მე მაქვს ხოლმე აბსოლუტურად ყველა სიტუაციისთვის ტანსაცმელი და ნახევარზე მეტი საერთოდ არ მაქვს ხოლმე ამოლაგებული და მინდა რომ წელს წავიღო ძალიან, ძალიან ცოტა. ჩემთვის არ მინდა ეს ამდენი ტანსაცმელი. ხო და მოკლედ ესე ვალაგებ აქაურობას ევას თან რო დავალაგე უკვე, ძალიან ბევრი გასარეცხი რაღაცა გადავდე, იმიტომ რომ მერე აი აქ რო ვალაგებ ხოლმე, აი ესენი მაგალითად გასარეცხებია და ერთმანეთში ხოლმე არეული, ესენი ვაფშე შემოვიტანე გუშინ ჩამოხსნილი, იქვე ვკეცავ ხოლმე და დაკეცილებია, აი და პირდაპირ შევალაგე. ესეც გასარეცხია. ეს ლიამ სანაგვეზე იპოვა. ხო და მე მომიტანა, გაურეცხია, გაუქლორია და მომიტანა და წავიღე და ლიასთან დავდე, იმიტომ რომ კი ძალიან მიხდება, მაგრამ ძალიან არაპრაქტიკულია რაღაცნაირად გეგონება ხის რაღაცა შემოიცვიო და ამიტომ არ მომწონს და <clears throat> წავიღე დავაბრუნე უკან. აქ კარადაში, ჩემი კარადაში ვალაგებდი რაღაცებს, გამოვიღე უამრავი შავი რაღაცა და ეს სულ ცალ-ცალკე ვრეცხავ, ეხლა ხო გამოვიტანე ესენი და ფერადები ცალკე დავალაგე, უკვე დავრეცხე, აქედან ბევრი რაღაცა, ფერადები ცალკე დავრეცხე, თეთრები ცალკე დავრეცხე, შავ-თეთრები ცალკე დავრეცხე, შავები ცალკე დავრეცხე და ეხლა მაქვს ძალიან ბევრი შემოსატანი. ხო, ის დიდი ისიც გავრეცხე, საბანი თეთრი ჩვენი და ისიც გაშრა უკვე. და მინდა რომ ამ ყველაფერს წასვლამდე დავალაგო და ადგილი მიუჩინო და მხოლოდ მერე წავიდე. ხო, ანუ მინდა აქაურობაც წესრიგში დავტოვო და იქაც ძალიან ესე გამოზომილად წავიდე და ვნახოთ აბა რა გამომივა, იმიტომ რომ არც ერთ წელს არ გამომივიდა ეგ, როგორც მინდოდა ისე. ხო, აქ არ ვიცი, აქაც ჩემ გოგოებს უწევ ხმოვანს, ასე დავდივარ ხოლმე მაგ დროს, როცა ხმოვანს უწევ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ძალიან ვღილავ ხოლმე და სულ დავდივარ ხოლმე. ხო, ეს შარვალი ჩემი სიყვარული, მანგოს შარვალი. რო დავიკლებ და ეს რო აღარ გამომადგება, ან რო გაცვდება, ან რამე, მოკლედ ეს შარვალი რო აღარ გამომადგება, აუცილებლად უნდა ვიყიდო მანგოში შარვალი, იმიტომ რომ ესე კარგად ცხოვრებაში არასოდეს არც ერთი შარვალი არ მიხმარია, როგორც ეს მანგოს შარვალი ვიყიდე. აი ეს გადავანაწილე ცალკე თეთრები, ცალკე შავები, ცალკე ფერადები, ცალკე და წავიღე უკვე რომ პირველი პარტია ჩავრთო.